ჩვენ სტუმრებს Gvanca Kandelaki, მსახიობი, Akhmetelis Teatris, და არა მარტო Akhmetelis Teatris, ბატონი Tamaz გელაძე, სამხატვრო ხელმძღოლაძე დიდი ბოდიში და გოგა თავაძე რეჟისორი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენ დღეს პარასკევობით გვაქვს რომ სულ საუბრობთ კულტურაზე, მაგრამ ასევე ერთი ინიციატივა გვაქვს რომ თეატრები, რომელსაც ყურადღება აკლიათ, დღევანდელ დღეს ყოველთვის ვისაუბროთ ამ თეატრების შესახებ, თუ რა პრობლემები აქვთ და როგორ შეიძლება ამ პრობლემების გადაწყვეტა. მოდი დავიწყოთ ჯაზით. ჯაზზე საუბრობდით. თქვენ თუ გიყვართ ჯაზი? ხოლო პარასკევობით. კარგი, და თეატრი. ჯაზზე ვისაუბროთ მართლა? არა, არა, უბრალოდ. გავაგრძელეთ წინა გადაცემის ჯაზის რიტმი. მე მინდა მაინც მადლობა გითხრათ ყველაფრისათვის, გუშინ რომ დამირეკეთ და რომ მითხრეს რომ აი თეატრებისათვის სპეციალურად ასეთი ციკლი გადაცემათა ციკლი ძალიან კარგი. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში რაღაც მიზეზების და გამო ახლა ნუ დავკონკრეტებით, თეატრმა დაკარგა თავისი ადგილი, ნიშა დავარქოთ. ეს თვითონ იმის ბრალი ხო არაა, თუ რა ხდება თეატრში, რას დგამენ? სპექტაკლების არა რადიკალობის, არა სიზუსტის, აი ამის ბრალი ხომ არ არის? და მოდი მივყვეთ, მოდი თავიდან და თქვათ, აი Akhmetelis თეატრის ისტორია როგორი იყო. მგონი თქვენ უკეთ მოგვიყვებით ამის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენი თანა ერთ-ერთი შემოქმედების ჯგუფის წევრიც თამაშობდა Akhmetelis თეატრში, ხო ეძებდით ორ ვიპოვნეთ თვალით და მიყვებოდა დღეს სანამ დავიწყებდით გადაცემას, თუ როგორ იგდგნენ საგრემიოში ქოლგებით და წვიმა რო წყდებოდა, იქ მაინც წვიმდა და გუბები დგებოდა. აი ესეთ პირობებში უხდებოდა Akhmetelis თეატრს. თუმცა დღეს აღარ არის ესეთ პირობები და თუ ვილაპარაკებ თეატრის პრობლემებზე, დავიწყოთ ალბათ იქით, რომ აი ეს კრიზისი, რომელზეც საუბრობთ, რომ დღეს ქართულ თეატრში მართლაც არსებობს, რისი ბრალია რაღაცა კულტურული პოლიტიკაში, რაღაცა ხარვეზების თუ შემოქმედებითი კრიზისი. მე მგონი ეგ არ არის მხოლოდ ქართული თეატრის პრობლემა და არ არის მხოლოდ თეატრის პრობლემა. საერთოდ სახელოვნებო კრიზისი არსებობს, მე მგონია, დღევანდელ სამყაროში. ბევრად უფრო რთული თემაა ეს, ვიდრე რაღაცა კონკრეტული პრობლემები, იმიტომ რომ თვითონ ხელოვნება სულ უფრო და უფრო ავტონომიური ხდება, თავის თავში ჩაკეტილი, რაღაც აღფრთოვანების უნარი ნაკლებად აქვთ უკვე ადამიანებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ცოტა ბანალურობის რაღაცა ელფერი გაზდევს იმასაც კი, რაც დავუშვათ ნოვატორულის და რევოლუციური სახელით არის. ფრეკ საკამათ თუ საკითხი, ამიტომ ეხა ფესტივალზე მაგალითად დიმიტრი კრიმოვს თავის სპექტაკლები ქონდა ჩამოტანილი, რომელსაც ის რაზეც თქვენ საუბრობთ, დიდად ასეებს ქალიშვილი და რომელმაც ძალიან საინტერესო ფრაზა თქვა, რომ აი მამაჩემის თაობას ჰქონდა იმის ისეთი წარმოდგენა ჰქონდა, თითქოს თეატრს შეეძლო სამყაროს შეცვლა. ჩვენ უკვე აღარ გვაქვს ესეთი წარმოდგენა. მაგრამ მიუხედავად ამისა, გახდა მეთქი ეს გვიგულისხმე ზუსტად, რომ დიდ როლს ის ადამიანის ცხოვრებაში აღარ თამაშობს. თუმცა დარწმუნებული ვარ, თუ თეატრი იტყვის იმ სათქმელს, რომელიც ადამიანს დაელაპარაკება თავის სცენაზე, იმ პრობლემებზე, რომელიც მას აქვს, აუცილებლად მივა იქ. აი მაგალითად, ძალიან წუხარ მე, რომ ადამიანები მიდიან გლდანში შაურმის საჭმელად და არ მიდიან სპექტაკლზე. კი, მართალია. ეს ხო, ესე შემოქმედებითი. მოდი აი ბატონ თამაზი, კონკრეტული პრობლემები. შემოქმედებითი თეატრის შემოქმედებითი პროცესია შაურმის და აი ახლა ამაზე. მე მაინც მგონია რომ უპირველეს ყოვლისა რასაკვირველია ეთახმე ბატონ დავით, ეთახმე ბატონ გოგას, მაგრამ სახელმწიფოებრივი მიდგომა საოცრებელი. თეატრალური პოლიტიკა. სახელმწიფოებრივი მიდგომა. ასევე აუცილებელია, დიდი ხანია ამას ვამბობ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს კანონის მეცენატობისა და ქველმოქმედების შესახებ მიღება. ეს აუცილებელია. იმიტომ რომ როდესაც მე თეატრში ეხლა უკვე მეხუთე წელი დაიწყო, 4 წლის წინ მივედი, 22 ქართველ ბიზნესმენს მიწერე არა თხოვნის, აი გეხვეწები დამეხმარეთ ფული მომ არა თანამშრომლობის წერილი. და არც ერთი არ გამოხმაურა. დღეს მეხუთე წელია დაიწყო, მეხუთე წელი დაიწყო და ჯერ პასუხი არ არის. Ну, ეტყობა ფოსტის ბრალია ეს. განკეთრაში ესა. თუნდაც Akhmetelis ეს დაფინანსება მუნიციპალური. ჩვენ ვართ მუნიციპალური თეატრი, მე ვთვლი რომ აუცილებლად უნდა იყოს დიდ მეგაპოლისებში ყველგან არის მუნიციპალური თეატრი და ის უნდა იყოს
სავიზიტო ბარათი ქალაქში ჩამოსული გნება სტუმრისა თუ ქალაქის მაცხოვრებელ მოსახლეობისათვის, ეს უნდა იყოს სავიზიტო ბარათი და ჩვენ მივდივართ იქით, რომ ნამდვილად ახმეტელის თეატრი გახდეს. ხედავთ ჩვენ კადრებს. სავიზიტო ბარათი თბილისისა. თბილისის იმაში. და ალბათ თვითონ ეს ადამი ეს ფიგურა ახმეტელის ფიგურა ქართულ კულტურაში იმსახურებს იმას, რომ მისი სახელის მატარებელი თეატრი იყოს ზუსტად ისეთი, როგორიც თქვენ ბრძანეთ და ასევე მინდა დავამატო, რომ ყოველთვის აი თუნდაც ნიუ-იორკში ბროდვეის შემთხვევაში რაც მოხდა, რომ როდესაც იგრძნეს, რომ ხდება კომერციალიზაცია, სწორედ გარეუბნის თეატრებმა, აი ოფ ოფ ბროდვეი რაც იყო, მოახდინა გადატრიალება თეატრში. და მოდი აი გვანცა მინდა გკითხოთ თქვენ, როგორ ფსახიობს, აი რა პრობლემები გაქვთ? როგორი იქნებოდა იდეალური გარემო თქვენთვის? რა უნდა გაკეთდეს ამისთვის? აი ეს თანმიმდევრულად რო გვიპასუხოთ. რა ვიცი, დღეს იცი ძალიან ძნელია თქმა, როგორი იქნებოდა იდეალური გარემო თეატრში მსახიობისთვის. ალბათ იდეალური გარემო მაშინაა, როცა შემოქმედებით პროცესია ესეთი იდეალური, ხო? ალბათ მაშინაც უფრო დამფასებელი გყავს. კი, ეგ რა თქმა უნდა, ეგ ალბათ ყველა მსახიობი იტყვის მაგას, რომ როცა მისი შრომა ფასდება, ეს არის ძალიან ძალიან კარგი ამ სახეობისთვის. ამ შრომისთვის გჭირდებათ პირობები. აი ამ პირობებზე რომ ვისაუბრეთ, ელემენტარულ პირობებზე ვისაუბრეთ. პირობები რაღაცა ახლა რო უნდა იყოს ითბო, რაღაცა გრიმი რო უნდა გქონდეს, რომ წყალი უნდა მოდიოდეს და ასე შემდეგ, ახლა მაგაზე არ ვილაპარაკებ. ძალიან ელემენტარული და მარტივი რაღაცაა და უფრო ვფიქრობ შემოქმედებითად არის დღეს, საერთოდ თეატრში დღეს მგონია რომ უფრო შემოქმედებითი კრიზისია ვიდრე სხვა რაღაც ცოტა მატერიალური კრიზისი. გაცილებით პრობლემაა, დიდი პრობლემაა შემოქმედებაში რა ხდება. ბატონო გოგა, თქვენ ეთანხმებით როგორც ვატყობ? შემოქმედებით კრიზისს მე თქვი, თქვენ შემეკამათეთ, რომ ეს მხოლოდ ქართულ თეატრს არ ეხება. ისიც რაც რევოლუციურია, თითქოს უკვე ბანალურად ჩანს, მაგრამ აი ამაზე ნუ ვიდავებ. ერთ მომენტს თქვენ გარეუბანი ახსენეთ სიტყვა და მე მინდა რომ ახლა ამას ჩავეჭიდო. ბატონი თამაზისგან არ ამიღია უფლება ამაზე ვისაუბრო, მე სტუმარი ვარ ახმეტელის თეატრში, მაგრამ ნუ უკვე მეორე სპექტაკლზე მუშაობ და თვითონ რაღაცა სნობიზმის მოშლა წაადგენდა ძალიან ახმეტელის თეატრს. აი დავშვათ, ჩვენ ვიყავით ედინბურგში სპექტაკლით ფესტივალზე. ნუ მთელი საქართველო მაგისაოცრებანი აკუტაგავას ნოველების მიხედვით. მთელი საქართველო იყო ედინბურგში ამ ზაფხულს, ნუ ბევრი სპექტაკლი იყო. სულ ყველაზე რაღაცნაირად გაიჟღერა ამ ინფორმაციამ. და ახმეტელის თეატრზე არავის არ გაუჩნდა სრულად რომ ეთქვა და უშვათ რომ ახმეტელის თეატრიც იყო. აი აი იმის თქმა მინდა რომ აი ეს გარეუბანში რომ არის რატომღაც უკვე ესეთი დამოკიდებულება არის უკვე ესეთი სრულმორწმუნეობითი, ანუ რახან გარეუბანშია ჯერ ერთი მოსვლა ეზარებათ ხოლმე. შეიძლება მომისმენია ეს და არც ისე შორს არის როგორც მე თვითონაც მეგონა. შაურ მისვის და ოდესღაც ხო. და თვითონ დავშვათ რომელიმე თეატრი თავისი ტრადიციებით დგას ქალაქის ცენტრში, ეს არ არის იმის გარანტია რომ მაღალი ხარისხის სპექტაკლები და საპირისპიროთ ხო? ანუ მე მგონია რომ თეატროდნეები გაკვეული სნობიზმისგან უნდა განთავისუფლდნენ და უნდა იარონ ახმეტელის თეატრში და ყველგან. ეს მათი საქმეა, მე არ მგონია რომ რამე სხვა საქმე აქვთ მათ გარდა იმისა რომ სპექტაკლებს უყურონ. თუმცა უნდა თქვა რომ აი მაგისაოცრებანეთ ჩვენ ავიღეთ წლის საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევარში პრიზი და საუკეთესო მხატვრობაში ანა კალატოზიშვილის მხატვრობა და დიდი მადლობა ჟიურის რომ აბსოლუტურად არასნობი აღმოჩნდა ამ შემთხვევაში და ეგრეთ წოდებული დურუჯზე არა დურუჯზეც აიყო მაგრამ დურუჯმაცაც აიყო მაგრამ მე მაბობ კიდე იყო თეატრის მოღვაწეთა კავშირის კონკურსი. იქ რეჟისურაში წავედი. მაგრამ ბატონო გოგა, რაზეც თქვენ საუბრობთ? იქნება არა მარტო ამ სნობიზმის, რომელიც თამაზ ერთ-ერთი ასპექტი, ერთ-ერთი ასპექტი ვთქვი მე და არა ეს კი არ გადაჭრის ახლა პრობლემას. არა, მესმის, მაგრამ იქნებ ეს ზოგადად ბატონო თამაზ პრესამსახურის და პიარის პრობლემებზეც საუბრობთ, იმიტომ რომ ეს სნობიზმი გამეფებულია, ეს ვიცით. მაგრამ ამასთან ბრძოლა სწორედ შეუძლია ამ სამსახურებს. რა მგონია? შეიძლება მაკას კითხვა გავაგრძელო, რომ არა მარტო პიარი ხა. მგონია რომ აი ბატონ გოგან მიწეული რეჟისორი. მგონია რომ ბევრი მიწეული ახალგაზრდა რეჟისორი რო იყოს, უფრო გამოცოცხლდებოდა სწორედ ამ პიარს. მაგრამ ეს უნდა გაიგოს საზოგადოებამ შესაბამისად და ეს უკვე პრესამსახურში. არა, არა, მეუბნები, ესე არ არის საქმე, მაგალითად მთელი 4 წლის განმავლობაში იქ მოდიოდნენ სხვადასხვა რეჟისორები. ახალგაზრდა მაგალითად ეხლა წინა სეზონზე პრემიერა იყო
Kantaria უმცროსის. გიორგი კანტარიას. გიორგი კანტარიას გასროლა. ასე რომ ჩვენ ამ შეზღუდულები არ ვართ. ვისაც ასე ვთქვათ სურვილი აქვს მოვიდეს, მოვიდეს, ოღონდ ეს უნდა იყოს რაღაც აქტუალური თემა უნდა იყოს, გააზრებული უნდა იყოს. მარტო იმისთვის რომ პერიფერიაში წავიდეს სპექტაკლი დავდგა და მეტი არაფერი, ამას არ უშვებთ. Და მე მინდა გავაგრძელო ახლა ბატონ გოგას თემა. Diyak namdulat Edinburgh'dan çamursulubse Arapfer საერთოდ არ ყოფილა. Მაგრამ ჩვენ წავედით სხვა გზით. Ეხლა დღეს ალბათ დამთავრდება ფილმი, რომელიც იქ გადავიღეთ ჩვენ. 11 ნოემბერს თეატრს უსრულდება 32 წელი. Მაგრამ 11 ნოემბერს შენ ამას ვერ მოახერხებთ, იმიტომ რომ თეატრალური საზოგადოების ყრილობა გახლავთ 11-ში არის. Ალბათ 12-ში ან 14-ში ამას გავაკეთებთ, სადაც მოვიწევთ ყველას და თქვენც მე უკვე ჩათვალეთ რომ მოწვეულები ძანდებით და სადაც ისე შორს არის. ხო, არც ისე შორს არის, სადაც გავაჟღერებთ, სადაც ვნახავთ ამ ფილმს და ვიტყვით ყველაფერს იმას, რაც ნამდვილად ხდებოდა ედინბურგში. იმიტომ რომ თუ არ ესე თუ ვიღაცას გამორჩით, ჩვენ თვითონ მივაწვდით ამ ინფორმაციას პრესასაც, ტელევიზიასაც და ყველა იმ დაინტერესებულ პიროვნებას, რომელსაც ვთქვათ, იგივე კრიტიკოსებს და იმას. გარდა მაგის, აი ხვალ ჩამოვიდა ალბათ ზეგიდან შეუდგება პოლონელი რეჟისორი გვარი რო ზუსტად გითხრათ, დარიუშ ეზერსკი, სწორად მახსოვს. ეზერსკი, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი სპექტაკლები აქვს დადგმული პოლონეთში, ერთ-ერთი სპექტაკლი მისი საუკეთესო ათეულში შედის პოლონეთის მასში და მროჟეკის, იცით რომ მროჟეკი ახლა ხანს გარდაიცვალა და მროჟეკის პოლიციას გააკეთებს, დადგავს ის ჩვენს თეატრში. საკმაოდ მოკლე ვადებში, ესე იგი სადაც 28-ში ალბათ პრემიერა გვექნება. ბატონი გოგას სპექტაკლის პრემიერა იქნება 14-ში. Magram ar gavkhedave kitkharis. Baton Tamazis ane rejisorebs rogor archevt kholme, ra printsipit archevt. Ikve baton Gogas ana moqveul vtkat polobeli rejisori akhsenet ekho. Ai zustat am temazia, itsit saobar zusats ragats aktualuri unda iqos, mis khedvats unda iqos iseti da rasagurelia qvela teats gaachnia tavisi morgeba unda qvela teats. An tviton tkvenetsebt ara am rejisorebs tu Ну, ხა იცით რა, ზოგი თვითონ მოდის და მე გასაუბრება ხდება საუბრები შედეგად, ხედვის შედეგად, როგორ უნდა გადაწყვეტის შედეგად, ასე და რაც მთავარია, რაც მთავარია ჩვენ მთელი აი ამ პერიოდის მანძილზე მე ჩემს პერიოდს გულისხმობ 4 წლის განმავლობაში ყველა რეჟისორი ცოტა იყოს უხერხულ მდგომარეობაში მყავდა მე პირადად ჩაყენებული და ბოდიში ხვდი ყველას, იმიტომ რომ მე ვამბობდი რომ თეატრი რა ბაზაც არის ჯერ აი იქიდან ამოვიდეთ სპექტაკლები ისე იყოს რომ ამ ბაზა იყოს დაკავებული და შემდეგ თუ საჭირო იქნება მოვიწიოთ აღმოჩნდა რომ ესე იგი მთლიანად მთელი დასი იქნა დაკავებული არც ერთი მსახიობი დღეს არ არის რომელსაც არ აქვს სამუშაო პატარა დიდი საშუალო მაგრამ ეს არ ნიშნავს რამდენ მსახიობია დასში 15 და ყველას აქვს სამუშაო. და მე უკვე რასაგურველი მოწვეული მსახიობები. ესე იგი მუდმივ მოქმედი დასი არსებობს, რომელიც რას თეატრის რეპერტუარის ყველა სპექტაკლებში დაკავებულია. რასაგურველია, რასაგურველია, ესე უნდა იყოს კიდევაც მუდმივ მოქმედი და მე დანარჩენი მოწვეული მსახიობები, მაგრამ გარდა ამისა აუცილებელი პირობა დღეს დადგა თეატრში, აუცილებლად უკვე თაობათა ცვლის საკითხი. ტკივნეული, მაგრამ აუცილებელი და მოხდეს ახალგაზრდების შემოსვლა უნდა მოხდეს, მათი ენერგიის სცენიდან ენერგია უნდა მოდიოდეს, უკვე აუ რაღაცა უნდა მოდიოდეს, სხვა უნდა წამოვიდეს და ესეც აი ეს პროცესიც ალბათ გასატარებელია და გვინდა რომ ძალიან რბილად გაიაროს ამ პროცესმა. ტკივნეულია ყველასთვის, ეხა მოგეხსენებათ. ანუ თქვენ მოწოდებული ხართ სწორედ ამისკენ, რომ სცენა მისცეთ ახალგაზრდებს. რა საკვირველია, რა სხვანაირად არც გამოვა, არც გამოვა, ჩემო მეგობრებო, არ გამოვა, იმიტომ რომ დღეს უკვე უნდა წამოვიდეს ახალგაზრდობა. ახალგაზრდობამ თავისი ხედვა უნდა მოიტანოს
და მე დავიწყებთ ესე იგი რასაკვირველია უნდა იყოს ახალგაზრდა საშუალო თაობაც და ის თაობაც უფროსი თაობაც რომელიც ერთობლიობაში შექმნის იმ მაღალმხატვრული ღირებულების ნაწარმოებს რომელსაც ჩვენ და მე მგონი სწორედ ასეთი იქნება ის სპექტაკლი რომელიც ახლა იდგმება აუცილებლად ასეთი იქნება მაღალმხატვრული იქნება მე თქვათ რა სპექტაკლია ეს არის ერიკ ემანუელ შმიტის დღესდღეობით ძალიან პოპულარული წერლის პიესა და ეს წერალი სხვა შორის იმითაც არის გამორჩეული რომ რაღაც ჯოჯოხებს ეს საშინელ სამჟავროზე გადაფარო რეპეტიციები და გავაგზავნოთ გავაგზავნოთ საუბარი ნუ ის როგორც წესი იშვიათია ხოლმე რა რომ პროზას ვინც წერს კარგად როგორც დრამატურგიც იყოს გამორჩეული აი ერიკ ემანუელ შმიტს ეს აქვს რომ პიესებსაც და მოთხრობებს და რომანებს ერთნაირი წარმატებით წერს. და ეს არის ძალიან უცნაური გარემო, რა ქვია, პიესაში. ანუ რაღაც ირეალურ სასტუმროში არიან ადამიანები სიკვდილის და სიცოცხლის გასაყარზე. ანუ კომაში, ეგრეთ წოდებულში. თუმცა აზროვნებენ დადიან და ასე შემდეგ. ხოდა ამ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი რა შეიძლება განიცდიდეს, რა შეიძლება ფიქრობდეს, ფილოსოფოსობდეს და ასე შემდეგ, ალბათ წარმოსადგენია, ხო? და აი ამ ასეთ პარალელურ სამყაროში განვითარებულ რაღაც ისტორიას ეხება ეს პიესა. მეტი ხარ რა გითხრათ? აი გვანცა საინტერესო იქნება თქვენ პერსონაჟებს რო გითხრათ ერთი ორი სიტყვა. ჩემი პერსონაჟი არის გოგონა. ლორა. რა უცნაურიც არ უნდა იყოს. გოგონა ლორა. რატო ხო შეიძლება ქალიც იყოს, ან მოხუცი იყოს, ესე პატარა გოგო, კაცი შეიძლება იყოს. ეს არის პატარა გოგო, რომელიც არის ავად, გულის სჭირდება გადასანერგად და კომაშია თავისთავად, როგორც ყველა სხვა პერსონაჟი და ხვდება ამ სასტუმროში. ოღონდ ეს უკვე მეორედ ხვდება აქ. ისეთი მოგზაურობს. და აქ პოულობს თავის ყველაზე დიდ სიყვარულს ცხოვრებაში. ალბათ ისეც, რომელსაც დედამიწაზე ვერ იპოვიდა. მისი ფიზიკური მდგომარეობა არ აძლევდა საშუალებას, რომ ეს მომხდარიყო დედამიწაზე და მე რიგ მთელი მოვლენები ვითარდება და რა ვიცი, ადამიანების სულზეა და გადაწყვეტილებებზე, რომლებსაც ალბათ ვიღებთ ხოლმე ხშირად ან არახშირად. ასეთ საზღურით სიტუაციებში. ერთი რაღაცაც უნდა ითქვას, რომ პიესა ეს როგორც ეს თანამედროვე პიესები არ ექვემდებარება ხოლმე ინტერპრეტაციას. აი, რაღაცა ერთ სიბწყეზე ახოლმე და ეს პიესა ამ თვალსაზრისით გამორჩეულია. ანუ სწორედ იმის გამო, რომ ირეალური სამყაროა, ბევრი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. ჩვენ სხვა მსახიობების ინტერვიუებიც გვაქვს, შეგვიძლია ნახოთ ახლა და პიესა იმაზე, რომ აქ არის ცხოვრების და სიკვდილის გასაყარზე არის შუალედი. ვინ როგორ მოიქცევა იმის მიხედვით, ანაწილებენ ზოგს. იქეთ საიქიოში ზოგს შემიგმირი არის ერთ-ერთი ასეთი პიროვნება რომელიც არის ჩაბარკილი დიაბეტურ კომაში რომელსაც ადრე შვილი დაეყუბა და მერე შექმნა ისეთი თავისთვის შეიქმნა ისეთი იმიჯი ილუზიონისტობა დაიწყო და აქ გამოჩნდება ერთ-ერთი ახალგაზრდა გოგო რომელიც ახლა არ მინდა თქვა გავს თავის შვილს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაავადმყოფებულია გულით და უნდა ეშველება თუ გულს გადაუნერგავენ და მოკლედ ეს კაცი გადაწყვეტს თავის გულს რომ გადაუნერგონ ესე იგი ამ გოგონას. ალბათ მისი მიზანი ის არის, რომ დაუკარგოს ყველას იქ მოსულს. ყოველგვარი იმედი და დაანახოს ცხოვრებისეული სისასტიკე. რასაკვირველია, ამ ხრი ძალიან დაუნდობელიც არის, თუმცა რაღაც მომენტში მასაც შეეპარება და შეეყრება ადამიანური ბაცილა და გაუჩნდება მისთვის უჩვეულო თვისება, რასაც თანაგრძნობა ქვია. შენმა გმირმა იქამდე სანამ მეორე სამყაროში არ მოხდება, არ იცის რა არის სიყვარული. არ იცის რა არის სიყვარული, ეგეც საკითხავე დაახლოებით. იგი პოვის სიყვარულს მეორე სამყაროში. როგორი ადამიანის არის ჩემი გმირი? საპირისპირო ადამიანია, თავისი მსოფლმხედველობით, თავისი აზროვნებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ძალიან ლაღი ადამიანია, ძალიან მოყვარულია, ყველაფერი კარგის.
იმ ყველაფერი კარგის, რასაც ჩემ გმირს უკვე აღარ აინტერესებს და რაც ფაქტურად გაცვეთილია უკვე ჩემი გმირისთვის. ფერუსებ მოხდება საოცარი შერწყმა. ამ გარემო. კეთილი. ჩვენ ნახეთ სხვა მსახიობები რაზეც ფიქრობენ სპექტაკლის შესახებ და თქმა მგონი კონკრეტულ პრობლემებზე მაინც ვერ მოახერხეთ საუბარი, მაინც ზოგადად შემოქმედებით პროცესებს აუბრებდეთ. აი მოდი შეაჯამეთ, მაინც აი ახმეტელის. Ну, აღმოჩნდა რომ შემოქმედებით პროცესის კრიზისი ამ თეატრში ნამდვილად არ არის და ამის შეფასებას ჩვენ უკვე პრემიერაზე შევძლებთ და მოდი ვთქვათ, რომ ის იქნება. მაგრამ შეაჯამოს ბატონო. ის ბოლომდე არა. აი ეხლა ხო 14-ში ბატონი გოგა სპექტაკლი არა, მე პოლონელი რეჟისორის. მე ახალგაზრდა ირაკლი გოგია ყავს უკვე მთავარი რეჟისორი თეატრში. მისი სპექტაკლი და საბავშვო სპექტაკლი, რომელიც რეპერტუარში უნდა ჩაზიდეს მომავალ წელს მთლიანად კვირასეს. 4 პრემიერა გველოდება წლის ბოლომდე. დარჩენილია 2 თვე. და რასაც ვამბობთ, იმას ვაკეთებთ. მთავარია ახლა ამ პრემიერებს უნდა ყავდეს მაყურებელი და უნდა გაიგოს ხალხმა ამ პრემიერების შესახებ. იცით რა შეიძლება დიახ, გეთახმებით, ამას ჩვენ ვაკეთებთ იგივე პრესა, იგივე აფიშები, იგივე ბანერები, ყველაფერი, მაგრამ ამა მაშინ პრობლემა რაშია? დიდი აუდიტორია დგას ქუჩებში. თუნდაც იგივე თეატრის შემოგარენში, ასე რომ თუ იმ თემებზე გავაკეთებთ, რომ ამ აუდიტორიას დაინტერესებს, გონი ისინი აუცილებლად მოვლენ. 360,000 მოსახლე არის განში და ნადრადში, ხო, წარმოიდგინეთ. მაგრამ დღეს მე ვფიქრობ, ყურადღება სხვა რამესკენ არის მიმართული და არა თეატრისკენ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ რასაკვირველია პროგრესი არის. მაგრამ ჩვენთვის კეთილი არასაკმარისი პროგრესი. მოდი დავაანონსოთ, რომ დისაა სპექტაკლი 8 საათზე, ასევე იუბილესთან დაკავშირებით თუ იგეგმება გაზონიზება. 11-ში აუცილებლად გვინდოდა, მაგრამ ვინაიდან ყრილობა, ამიტომ ალბათ ესე იგი გადავიტანთ ამას 14-ში მაინც. Ну 13-ში შეიძლება, არაფერი ცუდი ციფრი არ არის. 14-ში, ან 13-ში, ან 14-ში იქნება და ამას შეგატყობინებ. კეთილი, ჩვენ აუცილებლად დაგვიკავშირდით, ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ და დავაჯიხეთ. Ну, ახლა ჩვენ დავნიშნეთ პრემიერა 14-ში, მაგრამ რა თქმა უნდა, ვერაფერს ვერ ავიღებ ჩემ თავზე, იმიტომ რომ ესეც პროცესია, რომ შეიძლება რაღაც გაუთვალისწინებელი მოხდეს, რაღაც ვერ მოვასწროთ და ნუ რამდენიმე დღე იქით აქეთ წარმოსადგენია. არა ვარ იმ სტადიაში. მოხალოდ შემთხვევაში უნდა გაგვაგებიეთ. ხო, გაწყობინეთ და თქვენთვის არა აქვს მე გონ მშვენიერობა 14-ში მოხვალს თუ 24. მე ვთვლი რომ ძალიან კარგი საქმე წამოიწყებთ თქვენ ჩემ მეგობრებო. დიდი მადლობა, ამ საქმეს გააგრძელებ. გააგრძელეთ, აუცილებლად გააგრძელეთ, იმიტომ რომ ეს ძალიან საჭიროა, ძალიან საჭიროა, იმიტომ რომ ხშირად ზოგადად თეატრებში სპექტაკლები იდგება, ესე არ არის. მაგრამ ეს მაყურებლამდე ვერ დადის, იმიტომ რომ არ მოდის. იმიტომ კი არა, რომ ინფორმაცია არ აქვს. აქვს ინფორმაცია, მაგრამ რატომღაც არ მოდის, თორემ. არ არის ესე რომ რად გაჭირებული. მე მინდა ახალგაზრდა რეჟისორებსაც მიმართო, რომ ახმეტელის თეატრის კარი, როგორც ბატონი თამაზის მიმართებით გავიგებთ ყოველთვის ღია ამათვის, მივიდნენ გააკეთონ რაც შეიძლება რადიკალური, მწვავე და ზუსტი სპექტაკლები. დიდი მადლობა ჩვენი გადაცემის შემდეგ გადაწყვეტილებით. დიდი მადლობა.